Შეძლებს უარა ოპოზიცია დაანონსებული ერთიანობის შექმნას, მაშინ როდესაც არსებულ კოალიციებთან დაკავშირებით რადიკალურად განსხვავებული პოზიციები აქვთ. Გადის უარა წითელი ხაზი ნაციონალურ მოძრაობასთან თანამშრომლობაზე პარტია საქართველოსთვის. Კამათი ამ თემაზე მიხეილ დაუშულსა და ანი წითლიძეს შორის ერთ-ერთ ტელეეთერში სიტყვიერ შეურაცხყოფაში გადაიზარდა. Წითლიძემ პარტია საქართველოსთვის წევრს რეგიონულ საკრებულოებში ორ პარტიას შორის კოალიციაში ახსენა და განაცხადა, რომ ნაციონალური მოძრაობა იძულებული გახდა პარტია საქართველოსთვის წევრებთან შექმნა კოალიცია, რადგან საკრებულოებში სხვა ოპოზიციური პარტიები ვერ შევიდნენ. Михаил Даушума кис апасхот ганацхада. Национал моцроба შეიძლება ჩვენთან აქვს კოალიცია, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს მათთან დიდი ბოდიში, მაგრამ გამოგიყენეთ, აღნიშნა Даушума. Разეც წითლიძემ პარტია საქართველოსთვის წევრებს ნაზირლები უწოდა. Მომხდარს პოლიტიკოსები აფასებენ. Гахარიეს გუნდის ეს პიარული სულები ძალიან სუსტ შედაბეჭებას ტოვებს. Ჯერ ეს გუნდი იზახდა, რომ თითქოს და უცნებისა და ნაციონალური მოძრაობის გარეშე უნდა შეიქმნას რაღაც მართლობის ფორმა მომდევნო პარლამენტში, რომელსაც გახარიეს გუნდი შექმნის, ხო? Მათემატიკურად გაუგებარ და არადეკვატურ, ასე ვთქვათ, გაცხადებებს აკეთებენ. Ხო, ამ ქვეყანაში პოლიტიკურ ძალას სურს რუსული უცნების რეჟიმის დასრულება, მას მოუწევს პარტნიორობა და თანამშრომლობა ნაციონალური მოძრაობასთან. Ეს არის არა პოლიტიკური და მორალური კატეგორია, არამედ უბრალოდ პრაგმატული რეალობა. რა თქმა უნდა, გავიმეორებ. Ოცნებასაც გამოვიყენებთ, ნაცებსაც გამოვიყენებთ, ყველგან სადაც ამის შესაძლებლობა გვექნება, რომ გავატაროთ ხალხის ინტერესები. Ნებისმიერი პოლიტიკოსი, რომელსაც პრეტენზია აქვს, რომ არის პოლიტიკოსი და იმდენი არის მის, რომ მუნიციპალურ დონეზე კოალიცია უბრალოდ არ იქნება, ან უბრალოდ უვიციია და ცოტა მეტი უნდა წაიკითხოს და ისე გამოვიდეს ეკრანზე იქნება თუ პარლამენტში იქნება, ან უბრალოდ მატყუ არა, ან სასარგებლო იდიოტი. Ნებისმიერი ტერმინოლოგიით საუბარი, ან ნებისმიერ, ასე ვთქვათ, რაღაც პოლიტიკურ ჭრილში რაღაცა ახალი განზომილების შემოტანაზე პოლიტიკოსები როდესაც საუბრობთ, ჩვენ უნდა დავფიქრდეთ და პირველ რიგში ვესაუბროთ ამომრჩეველს. ამიტომ ამომრჩეველი აქ რეალური სამიზნე, ამიტომ არ მგონია, რომ ამ რაღაც პოლიტიკურ გამოყენებაზე ამომრჩეველს სწორი რეაგირება ქონდეს, ანუ კარგი რეაგირება ქონდეს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მთხილად უნდა იყოს ნებისმიერი პოლიტიკოსი. ქართულ ოცნებაში იყო და ქართულ ოცნება გამოიყენა გახარია, ცნობადი გამხდარიყო და ასე შემდგომ. Эха, нацмоძრაობაშია და აღიარეს, რომ нацмоძრაობას გამოიყენა. Ვინ გამოიყენა, эха, ეს მერე გამოჩდება, მაგრამ რადგან აღიარეს გუწფელად, რომ გამოიყენეს нацмоძრაობა და შექმნეს კოალიცია და ეხლა ამბობენ, რომ ეს ის არის, რაც თქვენ გონიათო, ეს ამას პოლიტიკაში ქვია ჩვეულებრივად გადაგდება. Რა ვიცი, აი მე მგონია, რომ თუ ამ გამოყენებაში საბოლოოდ გამოყენებულები თვითონ არ დარჩებიან, კარგი იქნება. არასისტემური არის ყველაფერში. Და ეს არასისტემურობა სად როდის ამოყოფს ხოლმე თავს და უცბად რა კონფლიქტში და წინააღმდეგობაში გადაეზრდება ხოლმე, ამის ერთ-ერთი ნათელი მაგალითი იყო ბოლო, ასე ვთქვათ, დაპირისპირება. Არის ჩვეულებრივი სპეკულაციებია, რეალურად ჩვენ ხო ვიცით, კოალიცია აქვს ნაციონალებთან, ის ჩვეულებრივ თანამშრომლობის ფორმატში არის ნაციონალებთან, ამის არაერთი მაგალითი შეგვიძლია მოვიყვანოთ თუნდაც რეგიონებში, კონკრეტული კოალიციები აქვს შექმნილი, ასე რომ დღეს ერთია, გახარია ნაციონალური მოძრაობა, შეიძლება განსხვავება ვერ იპოვოს.